ჩემ ძმებს სიცოცხლე დილა მშვიდობისა გენაცვალეთ გულში. ყველა ჩემი კაი მსურველს ჩაგეხუტეთ ბრატ. ჩემი ქალაქიდან. ლექსი დავწერე რა და ამ ლექსს ჩუქნი, კაროჩე, ჩემი ბაღნობის მეგობარ, ჩემ ძმას, კაროჩე, ბარცხანელ ძმას მანჩო მანტკავას რა. რა ვიცი, ბაღნობიდან, რავი, მე ბაღნობას 17, 18, 19 წლიდან მეძახი ძმაო და მაგ წლებიდან ძმაკაცობ ძმაო რა, მე მანჩო, მე და შენ. და ყველაფერს კაის გისურვებ, წარმატებები ბრატ ცხოვრებაში ძმაო რა. გეფერები შორიდან და აი ლექსი შენ ბრატკა რა. ჩემი წიგნის ფურცლები ხარ, ჩემი ზღაპრის გმირები ხარ, მონატრების აკვანი ყარს, ყველა ეძებს თავისით შარს. სადღაც ქარი კიბეებზე ქროდა, ზღვა ტალღების ფერად ბობოქრობდა, განშორების ფასი რომ სცოდნოდა, ესე უშნოდ, ესე ცივად არ გაცრიდა. ყველა დილის გათენება მიჭირს, ყველა შავი ემოცია მიკვირს, უფერადოთ ყურება მიჭირს, ამდენი ხის ერთად ხმობა მიკვირს, ნამთვრალებზე ნაამბობი ძვირია, ლექსის გამყიდველო შენ მეძვირია, მიყვარხარ წარსულო აწყობზე მეტად, არაფერი ვარგა დღეს ზედმეტად. გიორგი დანელია, 30 ივლისი, დღეს. მანჩო, ჩემი ძმა ხარ, გენაცვალე გულში, ბრატ. ჩაგეხუტეთ.